22 აპრილს დედამიწის დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით ღონისძიებები უკვე იმართება, მათ შორის თბილისში. დედამიწის დღესთან დაკავშირებით აქცია პერფორმანსი წარმოადგენს 92 საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა. ღონისძიებას გარემოს დაცვის მინისტრი და თბილისის საბავშვო ბაღაბაღების მართვის სააგენტოს დირექტორი დაესწრნენ. პერფორმანსის შემდეგ აღსაზრდელებმა მინისტრთან ერთად ხეები დარგეს. ეს ბავშვები შემოუერთდნენ დედამიწის დღის აღნიშვნას პირველები და მათ დღეს ფაქტობრივად გამოიწვიეს უფროსები, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე, ვისაც საკუთარი სამშობლო უყვარს, ჩაერთოს ამ პროცესში. დედამიწის დასახმარებლად სპეციალური დღის დასმობა ამტკიცებს იმას, თუ როგორ ვზრუნავთ ჩვენი პლანეტის მომავალზე, მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ყოველი დღე დედამიწის დღეა. შედეგები გვაქვს ძალიან მაღალი და მე ვფიქრობ, აღნიშნული პროგრამა რეგიონებშიც უნდა გაგრძელდეს, რათა მთელი ქვეყანა მოიცავს ამ პროგრამამ, იმიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა ჩვენი პატარებისთვის.